კომპიუტერულ უნარებს და აი ამ უნარებს გამოიყენებენ აი ამ ტექნოლოგიებს გამოიყენებენ სასწავლო მიზნით. მას ჩვენ მოგიწევს 4 თვის განმავლობაში თანამშრომლობა და მუშაობა და ჩვენი ამ ეტაპობრივი მუშაობის და ყოველი ეტაპის დასრულების შემდეგ ჩვენ დოკუმენტირება უნდა მოვახდინოთ იმ ჩვენ საერთო OneNote-ში, რომელშიც გვაქვს ყველას ჩვენი განყოფილება და გვერდები. პროექტი შეფასდება აპრილში და დასკვნითი შეფასება შეჯამება ამ კონფერენციის მოხდება 1-2 აპრილს. აქ დღეს უნდა ყოფილიყო ბატონი შოთა მურცხალაძეც, მაგრამ მას გადაუდებელი საქმე გამოუჩნდა მოკლედ და ამიტომ ვთხოვათ რომ თუ რაიმე კითხვა გექნებათ კონკრეტულად ბატონ შოთასთან აქ მოგწეროთ და ჩვენ გადავცემთ მოგვიანებით ის გიფასუხებთ. ასევე ჩემი პარტნიორია ბატონი დიმიტრი პოპოვი, რომელიც მუდამ ჩემ გვერდით არის ერთგული მეგობარია, არასოდეს არ მწოვებს გაჭირვებაში და დღესაც ჩემ გვერდით არის. თუ რაიმე კითხვა გაქვთ, ჩემზე უკეთესად დაგეხმარებათ დიმა და მიმართეთ დიმას. პროექტ ტექნიკურ დეტალებთან. დანარჩენზე მე შემაწყობთ. ეს არის საკითხები კონკრეტული კლასისთვის. ეს დევს OneNote-შიც და დღეს მე მხოლოდ ძალიან სწრაფად მინდა რომ ერთი კონკრეტული კლასის მიხედვით გავიაროთ აი ეს დეტალური გეგმა, რომ რაც კითხვები მომდიოდა, ვეცდები იმ კითხვებზე გავცე პასუხი აი ამ დეტალური გეგმის განხილვის შემდეგ. კონკრეტულად მე ახლა შევაუბრალოთ, შევარჩიე მე-6 კლასი, რომლის საერთო თემა არის სიბრძნე სიცრუისა. თქვენ მხოლოდ შემოსაზღვრლები ხართ თემის არჩევისას. კლასს როდესაც ირჩევთ, იქ წერია რა არის ამ კლასის თემა. აი ამ თემას უნდა დაუქვემდებაროთ თქვენი სამოქმედო გეგმა. თქვენ არ შეგიძლიათ კლასისთვის შეცვალოთ მოცემული თემა. დანარჩენ აქტივობებში, მუშაობაში თქვენ ხართ სრულად თავისუფლები, როგორ დაგეგმავთ მთელ კლასს ჩართავთ, არჩევთ ბავშვებს, ჯგუფებად თამუშავებთ, ინდივიდუალურად თამუშავებთ. ეს თქვენი გადასაწყვეტია. აქ თქვენ არანაირი დირექტივა არ გაქვთ. თქვენ მხოლოდ აი ამ თქვენს გეგმას უქვემდებარებთ იმ საერთო თემას. დანარჩენში ხართ თავისუფლები, როგორც გითხარით. ანუ ეს არის ეტაპები, ოღონდაც ერთ სანამ დამავიწყდება, ხართ თავისუფლები, ოღონდაც თქვენ წერთ თქვენ სამოქმედო გეგმას, რატომ ირჩევთ, რა აქტივობებით უნდა განახორციელოთ, როგორ უნდა გააკეთოთ, როგორ ამუშავებთ ბავშვებს, გაწეროთ ეს გეგმა დეტალურად და შემდეგ დადოთ OneNote-ში. აქ არის აი მე-6 კლასის მასწავლებელმა და მოსწავლეებმა რა უნდა გააკეთონ. ეს თავიდან რომ უნდა შემოერთებოდით, რომ უნდა მასწავლებლები წარგედგინათ საკუთარი თავი და უმეტესობამ უკვე გააკეთა ეს და შექმნა მასწავლებლის გვერდი. დღეს აგერ უკვე 11 ნოემბერია და ვიღებთ მოკლედ აი ამ ონლაინ ჩართვაში მონაწილეობას და შემდეგ უკვე 14 ნოემბერს თქვენ გაქვთ კონკრეტული დავალება, რომ მასწავლებლებმა უნდა გააცნოთ თქვენ მოსწავლეებს, რომლებსაც ჩართავთ აი ამ პროექტში კონკრეტული მიზნები ამ პროექტის დავალებები და მოკლედ გააცნოთ ამ პროექტის შესახებ და ესაუბროთ ამ პროექტზე. შემდეგ არის 21 ნოემბერს ეს თარიღები, აქტივობები არის ყველა კლასისთვის ერთნაირი, თემა უბრალოდ სხვადასხვა კლასების მიხედვით. 21 ნოემბერს გაქვთ, ხო, ბევრი მასწავლებლმა მომწერა, რომ დღეისთვის ვერ ვახერხებ კლასის წარდგენას, კლასის წარდგენას თქვენ არავინ არ გთხოვდა დღეისთვის, ეს უნდა მოხდეს 21 ნოემბერს, სადაც Microsoft-ს რომელიმე პროგრამის საშუალებით მოსწავლეები ამზადებენ 3-5 წუთიან დავალებ კლიპს პრეზენტაციას, ეს იქნება მიქსი, ეს იქნება უბრალოდ PowerPoint, ეს იქნება Sway, ეს იქნება Maker-ში გაკეთებული, არ ვიცი, თქვენ არჩევთ რომელიმეს
და მოსწავლეები გააკეთებენ თვითწარდგენას. ძალიან მოკლედ, რომ ბავშვები გაეცნენ ერთმანეთს. შემდეგი ეტაპი არის ის, რომ მასწავლებლები მუშაობენ, ირჩევენ უკვე კონკრეტულ დავალებას, იმ მოსწავლეები მუშაობენ მცირე ჯგუფებში, აი ამ არაკებს რომ ირჩევენ, არჩევენ სასურველ არაკებს. აქ უკვე როგორც გითხარით, არ ვიცი თქვენ ინდივიდუალურად აარჩევთ არაკებს, იმიტომ რომ უამრავი არაკი გვაქვს. სულხან-საბასი და თქვენ გაქვთ საშუალება ყველა მოსწავლეს ცალ-ცალკე გააკეთებინოთ, შეგიძლიათ სულ 5 ბავშვი შეარჩიოთ კლასთან, შეგიძლიათ 3 ჯგუფად დაყოთ და რაღაცა თემატიკის მიხედვით დაამუშავებინოთ აი ეს არაკები და მუშაობს ყველა ჯგუფი სხვადასხვა არაკზე და ეს არაკი მინიმუმ 3 უნდა იყოს მოკლედ. ჯგუფებში თუ მისცემთ დავალებას. შემდეგი ეტაპი რაც თქვენ გაქვთ, მასწავლებელმა უნდა გააკეთოთ, აი აქამდე გაწერილი და გაკეთებული არა უკაცრავად გაკეთებული საქმიანობის დოკუმენტირება OneNote-ში. და აი აქ თქვენმა დაწეროთ თქვენი სამოქმედო გეგმა, აჩვენოთ რა შეარჩიეთ სამუშაოდ, რატომ დაწეროთ აქტივები და როგორც გითხარით ამ აქტივების შერჩევაში თქვენ სრულიად თავისუფლები ხართ. შემდეგ უკვე 1 დეკემბერს იქნება კლავ ონლაინ ჩართვა, Skype-ის საშუალებით გაზიარდება გუნდი როგორც დღეს და მასწავლებლებს გექნებათ აი ამ შეხვედრაზე დასწრების საშუალება და ეს იქნება უკვე ჩვენი პროექტის რაღაც შუალედური შეჯამების ეტაპი. ამ Skype შეხვედრაზე თქვენ მიიღებთ ახალ დავალებას და ეს ახალი დავალება იქნება სამი პროექტის უკავშირის მიღება. ამის შემდეგ მე ვაკეთებ უკვე აბსოლუტურად ყველა გვერდზე შევდივარ და სპეციალურად გაკეთებული ფორმის მიხედვით ვამოწმებ მასწავლებლებს აქვთ თუ არა აქამდე შესასრულებელი დავალებები შესრულებული, მანამდე მიცემული დავალებები. დიმა მე გამეთიშა პრეზენტაცია. ვეღარ გადადიხარ სლაიდებს. არ საერთოდ გაქვს რა პრეზენტაცია. ხო, აი გამოჩნდა. ჩანს. აი ხა ჩემთანაც გამოჩნდა. მანამდე მიცემული დავალებები შესრულებულია თუ არა და დოკუმენტირებული OneNote-ში და ეს იქნება რაღაც ალბათ Excel-ში გაკეთებული ფორმა, სადაც მე უბრალოდ მოვნიშნავ არის, არ არის ეს ორი გრაფა იქნება, მე არ ვკითხულობ იქ შინაარსობრივად როგორ არის გამართული, სწორი არასწორია თემას ექვემდებარება, არ ექვემდებარება, მე უბრალოდ ვამოწმებ არის თუ არა მანამდე გასაკეთებელი დავალებები დადებული OneNote-ში. სულ ეს არის. მე შინაარსობრივ მხარეს არ ვკითხულობ და არ ვეხები. ამის შემდეგ უკვე მოსწავლეები განიხილავენ შერჩეულ არაკებს, რაც მანამდე შეარჩიეს იმუშავეს ჯგუფებში თუ რა ვიცი ინდივიდუალურად როგორც არის. სხვადასხვა პოზიციიდან შეაფასებენ, დაწერენ პერსონაჟების მონოლოგებს თუ შექმნიან დიალოგებს, შემდეგ შექმნიან ილუსტრაციებს თუ გააცოცხლებენ აი ამ არაკის პერსონაჟებს, დიალოგები იქნება, დადებითი პერსონაჟები ცალკე იქნება, ან უარყოფით ცალკე თუ მათ შორის პაექი, არ ვიცი, ეს თქვენზეა დამოკიდებული, ბავშვების შემოქმედებითობაზე და მასწავლებლის ფანტაზიაზე. აქაც თქვენ უამრავი რესურსი შეგიძლიათ დაამზადოთ სხვადასხვა ინსტრუმენტის საშუალებებით და აქაც თავისუფლები ხართ, როგორანაირად მასალებს მომზადებთ და ამის შემდეგ უკვე მეორე დავალებას ასრულებთ მასწავლებლები, რომ აი ამას ყველაფრის დოკუმენტირებას, რაც მანამდე გააკეთეს ბავშვებმა, კვლავ ახდენთ OneNote-ში. შემდეგ უკვე გვაქვს ჩვენ პროექტის უკავშირი. ეს ძალიან თქოთ მეაქციოთ ამას ყურადღება. საკმაოდ მნიშვნელოვანი ეტაპია, რადგან როგორც გითხარით, ეს სამი პროექტის უკავშირის შესახებ, ეს არის თითო მასწავლებელმა უნდა შეაფასოს სამი პროექტი. სამი პროექტი როგორ? თქვენ ნახეთ, რომ მე დავნომრე თქვენი სკოლები. მართალია არეულია, ყოველ შესვლაზე რო შევდივარ, არ ვიცი რას ერჩით და რატო აადგილებთ, ანუ იქ რიგითობა დაცული აღარ არის, ხმა არის მისო ისე მიგიწერია.
რიგითობა დაცული აღარ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ თუ ხართ დაუშვათ 22 ნომერი, შეგიძლიათ ჩამონათვალისწინოთ 23 და 21 და 23 ნომრები და ზუსტად აი იმათი გვერდი უნდა გახსნათ და სპეციალური ფორმა გაზიარდება გაკეთებული და იმ ფორმაში უბრალოდ ძალიან მარტივი ფორმა იქნება, სადაც მასწავლებელმა მოკლედ აი ეს ორი რიგითობის მიხედვით მის ზევით და მის ქვემოთ და ერთიც თავისი არჩევანით უნდა შეაფასოს მასწავლებლების ნამუშევრები. თუ არ არის, აქ არის ერთი პირობა. თუ არ იქნება შესრულებული დავალებები, ანუ ყველაფერს აქვს თავისი ვადები, ეტაპები და უნდა იყოს განსაზღვრულ დროში გაკეთებული ყველა დავალება. თუ არ იქნება შესრულებული დავალებები, მაშინ რაც მასწავლებლები ამ ფორმებს ჩვენ მოგვაწვდიან, მასწავლებელს ეძლევა 3 დღე იმისთვის, რომ დაამატოს დავალება. თუ ამ 3 დღის შემდეგაც მასწავლებელმა არ დაამატა დამორჩენილი დავალება, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც მოხდა, ცუდად იყო ინტერნეტი არ ქნა, რაღაც მიზეზმა შეიძლება შეუშალა ხელი, ხო? აი ამ 3 დღეში თუ კიდევ არ დაამატა ეს დავალება შესაძლებელი, მაშინ მასწავლებელს ეთიშება წვდომა საერთო OneNote-ზე და ასევე კარგავს უფლებას დაესწრო შემაჯამებელ კონფერენციას. ანუ თუ ერთხელ მაინც ეთიშება მასწავლებელს წვდომა საერთო ბლოკნოტზე, მას აღარ ეძლევა შანსი მოხდეს შემაჯამებელ კონფერენციაზე. ამის შემდეგ უკვე არის კვლავ ონლაინ შეხვედრა პროექტის ხელმძღვანელებთან და იღებენ ახალ დავალებებს. ეს ახალი დავალება იქნება ის, რომ მასწავლებელმა რაც აქამდე უკეთებია, გეგმა, რესურსებია, თუ რაც დაამზადეს, აი ეს ყველაფერი ერთ მასალად, ერთ გაკვეთილად უნდა გამოაქვეყნოს Microsoft-ის საგანმანათლებლო პორტალზე. იმედი აქაც დიმა დაგვეხმარება და ინსტრუქციას მოგცემს, როგორ უნდა იმუშაონ მასწავლებლებმა აი ამ Microsoft-ის საგანმანათლებლო პორტალზე, თუმცა ეჭვი მაქვს, რომ უმეტესობა თქვენგანი იცნობს ამ პორტალს და ერთი გაკვეთილი მაინც აქვს დადებული. ძალიან ადვილია, ყველაფერზე ცალ-ცალკე გრაფაა გამოყოფილი, უბრალოდ თქვენ უნდა იქ შეიტანოთ თქვენი მონაცემები. და გამოქვეყნების რა არის დიმა? ანუ ვიდეო გაიდებს მიმართვით მასწავლებლებს ამისთვის. აჰა, კი ბატონო. შენი იმედი მაქვს. ყოჩაღათ იმიტომ ვლაპარაკ. და ყველაფრის გამოქვეყნების შემდეგ გმულს დადებთ OneNote-ში. შემდეგ არის უკვე ონლაინ შეხვედრა პროექტის ხელმძღვანელების და მასწავლებლების 14 ფებრუარს მოხდება შეჯამება და ახალი დავალების მიცემა. ეს ახალი დავალება არის, რომ მოსწავლეებმა უნდა შექმნან საბოლოო საერთო სვეი და იქ ასახონ პროექტის მუშაობის, ეს რა თქმა უნდა მოხდება მასწავლებლის ფასილიტაციით და მესამე-მეოთხე კლასში ალბათ მასწავლებელი გააკეთებს, იმიტომ რომ ბავშვები მესამე-მეოთხე კლასში ფიქრობ, რომ ვერ შეძლებენ სვეზე დამოუკიდებლად მუშაობას, თუმცა ძალიან მარტივი სამუშაოა, მაგრამ ისინი ჯერ არ იცნობენ. მოკლედ უნდა შექმნან ერთ საერთო სვეი, სადაც ყველაფერს გაერთიანებენ აი ამ პროექტის შესახებ და დაწყებას რო ვერ უყურე, ვერაფერი ვერ გავიგე. საკუთარში თაბეჭდილებს ჩანაწერი დაიდება, ნუ გეშინიათ და ნახავთ დასაწყისად. და საკუთარში თაბეჭდილებს მასწავლებლის დახმარებით როგორც გითხარით. ამის ბოლოვადაა 28 ფებრუარი. აქ უკვე მთავრდება მასწავლებლის მუშაობა და შემდეგ იწყება უკვე კონფერენციისთვის მზადება. შემდეგ შეირჩევა კონფერენციისათვის თემები და როგორც გითხარით, დასკვნითი ეტაპი იქნება კონფერენცია, სადაც მასწავლებლები წარადგენენ თავიანთ პროექტებს და კონფერენციაში მონაწილეობისათვის, როგორც ბატონმა თქვა, ყოველ შემთხვევაში სურვილი ასეთია, გადმოგეცემათ სერტიფიკატი. ეხლა მე თქვენ გაგაცნობთ უახლოეს ხანში გასაკეთებელ დავალებებს და ამით მე ჩემ პრეზენტაციას მოვჭები. ანუ თქვენ ორშაბათიდან გევალებათ შემდეგი დავალებები. მოსწავლეებს უნდა გააცნოთ
სკოლაში რომ იბრძანდებით. ესა უბრალოდ პროექტის შესახებ და გააცნოთ პროექტის მიზნები და ამოცანები. მეორე დავალება რაც უნდა გააკეთოთ 21 ნოემბრისთვის უკვე უნდა იყოს დადებული აი 3 ან 5 წუთიანი ვიდეო, სადაც მოსწავლეები თავს წარადგენენ და ანუ მსმენელები გწერენ რომ შენი პრეზენტაცია ანუ ეთყობა აღარ გადაიფუცლა ის გათიშვა რომ მოხდა და ეს რო დახურო პრეზენტაცია დახილიდან რომ გაგვიზიარო ეს დავალების სლაიდი ახლა გამოაჩინე თორე არ ჩანს არ გამოჩნდა გადადის აბა დაველოდოთ არა არა ეხლა ეხლა მეორე ეტაპი გამოჩნდა ჩემთან. აბა ეხლა გადადი. აი ახლიდან ხსნიდი მე. ხო, მასე გააკეთე კი ბატონო. ამ პრეზენტაციას დავდებ OneNote-ში და შეგეძლებათ იქიდან ბმულს დავდებ. მოკლედ გადაკაჩავთ, გექნებათ და ნახავთ ყველაფერს. ძალიან ნელა იტვირთება, ალბათ გამოჩნდება. დავალება, აი, აბა ნახოთ ეხლა. გადავალ და გამოჩნდა დიმა. არა. არა ჩანს? არა. მეცი. შენ რო გააზიარო დიმა? აი მაგას გავაკეთებ მაშინ ეხლა მე მაშინ წამით. აი დასაწყი. აი ეხლა იწერებიან დასაწყი. არა ეხლა. გადადი ბოლო სლაიდზე მაშინ. ხო, გამოჩნდა მომწერეს. ანუ დავალებების სლაიდი ჩანს ყველასთან. გასწორდაო. კი ბატონო. აი ხა ჩემთან ჩანს დავალებები. კი, გასწორდა. ანუ გაგაცნობთ დავალებებს და მოგეშინიათ ამ პრეზენტაციას როგორც გითხარით გავაზიარებ ისე რომ შეგეძლებათ თქვენს კომპიუტერში გადაკაჩვა და მოკლედ გახსნით და იქ დაწყილებით გაეცნობით ყველაფერს. დავალებები ასეთი გაქვთ, რომ ორშაბათ სკოლაში მისვლისას უნდა მოსწავლეებს ესაუბროთ ამ პროექტზე, გააცნოთ მიზნები, ამოცანები და დაგეგმოთ მოკლედ თქვენი სამუშაო. მეორე რაც გაქვთ გასაკეთებელი, ეს არის 21 ნოემბრამდე მოსწავლეებმა უნდა გააკეთონ, აი ამ პროექტს ჩართულმა მოსწავლეებმა უნდა გააკეთონ 3 ან 5 წუთიანი, როგორც თქვენ გადაწყვეტთ. პრეზენტაცია, ვიდეო, ვეიბ პრეზენტაცია, PowerPoint პრეზენტაცია, მიქსი, არ ვიცი, რასაც Microsoft-ს რომელიმე პროგრამაში საკუთარ თავზე უნდა გააკეთონ ასეთი პატარა ვიდეო კლიპი და წარადგინონ სკოლა, კლასი, რა მოლოდინებია პროექტის შესახებ, რა ცდილობდებიან და მასწავლებელმა ეს ვიდეო კლიპი უნდა არ ვიცი, დიმა, როგორც ვთქვი, YouTube-ზე უნდა ატვირთონ და ბმული გააზიარონ თუ OneNote-ში ეს, ანუ რა ზომის არიდება OneNote-ში, ეგ არ ვიცი. არა, YouTube-ზე. რაღაცა მოცულობის იქი. YouTube-ზე ჯობია. YouTube-ზე ატვირთონ და ხო. და ბმული გააზიარონ. კი, ანუ მასე მე მართვაც უფრო ადვილია ახლა გაზიარება. და მესამე დავალება გაქვთ თქვენ 31 ნოემბრამდე გასაკეთებელი 13 გეგმის გაწერა და OneNote-ში თქვენს გვერდზე დამატება. გეგმაში აუცილებლად ასახული უნდა იყოს კლასის საგანი მოსწავლეთა რაოდენობა, როგორ აპირებთ არჩეული თემის დეტალურ გაწერას, რა აქტივობებით
როგორ რანაირად და მოკლედ ასაფული უნდა იყოს აქვე მოსალოდნელი შედეგები. და დოკუმენტირებას ასევე წერთ აქტივობებს, რომელთა შერჩევაშიც, როგორც გითხარით, მასწავლებლები თავისუფლები ხართ. სულ ეს არის, რაც ამ თვეში გაქვთ თქვენ გასაკეთებელი. ვფიქრობ, რთული და დიდი დავალება არაფერი არ არის. ბავშვებს საკმაოდ სახალისო დავალება აქვთ გასაკეთებელი, თვით წარდგენა და თქვენც ერთი გეგმა გაქვთ გასაწევი. ეხლა მე სიტყვას დავუთმობ ბატონ დიმიტრის და დიმას პრეზენტაციის შემდეგ გექნებათ უკვე კითხვების დასმის საშუალება. დიდი მადლობა. გავაგრძელებთ მაშინ ჩვენი ჩარტის ნაწილზე ვისაუბრებ. ახლა გავაზიარებ ჩემს ეკრანს. გამოჩნდა ხომ ჩემი ეკრანი? თუ შეიძლება პლუსებით რომ დამიდასტუროთ ჩეტში, რომ ჩემი ეკრანი, ხედავთ ახლა ჩემს ეკრანს. მე ვერა. ანუ ჩემი ეკრანი რო გისურვებთ, ვანოთ, აი პრეზენტაცია ჩანს უბრალოდ. ვანოთი ჩანს კი. ძალიან ესე გაზიარდა. კარგით, ანუ მე ახლა თქვენ გესაუბრებით OneNote.com-ის შესახებ, ანუ თქვენ დასახად უკვე გქონდათ შეხება ამ საიტთან, რადგანაც თქვენი სკოლები დაარეგისტრირეთ. ამით ჩეტს შევამოწმებ რამე. ოკეი, ანუ ყველასთან ჩანს კარგით, მაშინ გავაგზავნე. ანუ ახლა მე უკვე გავიარე ავტორიზაცია ამ საიტზე, თქვათ ეს შორის სანამ თქვათ უშუალოდ გადავალ ტექნიკურ ნაწილზე, ორიოდე სიტყვით ეს თქვათ შევაქებ ამ პორტალს. ეს ძალიან კარგი რესურსია იმისათვის, რომ თქვენ პირადი ჩანაწერები აწარმოოთ და ეს ჩანაწერები ეს თქვათ მუდმივად სულთან გექნებათ, იმიტომ რომ ეს არის ონლაინ სივრცე, ამიტომ ნებისმიერ კომპიუტერზე სადაც თქვენ გაივლით ავტორიზაციას Microsoft-ის ანგარიშით, თქვენი პირადი ჩანაწერები ყოველთვის გექნებათ აქ. ახლა თქვენ ხედავთ მაგდაც ჩამონათვალთ ჩემ პირად ბლოკნოტებს. მე შემიძლია შევიდე ერთ-ერთში, თქვათ. დავხსნა ის. თვითეული, ანუ ამ შემთხვევაში ბლოკნოტის შემდეგ შედგება გვერდებისგან. ამ შემთხვევაში უბრალოდ მე გამოვყოფ, რომ მე ამ ეტაპზე საუბრობ OneNote-ის ონლაინ ვერსიაზე, რომელიც როდესაც თქვენ იმუშავებთ პროექტის ფარგლებში პროექტის ფარგლებში, ხოლო არსებობს კიდევ ოფლაინ ვერსია, ანუ OneNote, რომელიც სტანდარტულად საოფისე პაკეტს მოყვება და ის ინსტალირდება თქვენს კომპიუტერში, სადაც თქვენ უფრო მეტი სხვადასხვა ინსტრუმენტის გამოყენება შეგიძლიათ, ვიდრე ეს შეიძლება განხორციელდეს ონლაინ ინსტრუმენტში. თუნდაც ახლა თქვენ ხედავთ ეკრანზე, რომ ნახა სქემა არის აგებული, ანუ ამ შემთხვევაში ოფლაინ ვერსიაში შეიძლება პირდაპირ დავხატოთ სამუშაო სივრცეში, ტექსტები ჩავბეჭდოთ, მოვნიშნოთ მარკერით განსხვავებული ტექსტები და ასე შემდეგ. ეს რაც შეეხებოდა ონლაინ ვერსია, ოფლაინ ვერსიას. ახლა ვისაუბროთ ონლაინ ვერსიაზე. ანუ ძალიან მარტივი ინტერფეისი აქვს, როგორც ხედავთ, თქვენ უკვე იმუშავეთ, ახლა მე თქვენ გადავალ თქვენი სპეციალური პროექტის ჩანართზე. ხედავთ, რომ ამ შემთხვევაში მარცხენა მხარეს პირველი ჩამონათვალი ეს არის სექციების ჩამონათვალი, სადაც განთავსებულია თქვენი პროექტების გვერდები და ზუსტად ამაზე ისაუბრა რუსამ, რომ თქვენ შეგიძლიათ ანუ შეიძლება ტექნიკურად ამ გვერდებით წამიდროების შეცვლა, თუმცა ბუნებრივია თქვენ უნდა მოერიდოთ, რომ რაღაც შემთხვევითი პრინციპი არ მოგიხდეთ ხელი და არ გადახდეს რომელიმე ჩამონათვალი. მას შემდეგ რაც რომელიმე ჩამონათვლის თქვა შესაბამისად ბლოკნოტში შევალთ, ხედავთ რომ შემდეგ თვითონ ბლოკნოტს გააჩნია თავისი გვერდები. ანუ ეს ძალიან მოხერხებული, იმიტომ რომ ზუსტად ანუ ერთ ეს თქვა დიდ წიგში შეგიძლია მე ქვეთავების სახით ძალიან ბევრი ინფორმაცია დავდიოთ, უსასრულო თქვა შეიძლება ამ კუთხით ავიტვისოთ. და თვითონი გვერდი შეგვიძლია დავათვალოთ. ანუ ჩავამატოთ და ასე შემდეგ. კარგით, ნუ დაუბრუნდები ისე მე ჩემს პირად ჩანაწერს და სადაც უკვე ტექნიკურად გაგაცნობთ ამ შემთხვევაში როგორ ხდება მუშაობა. ანუ სექციის დასამატებლად, ნუ დავაწყაბებთ ამ შემთხვევაში სექციის დამატების ღილაკს და შემდეგ შევიყვანთ სახეს.
შემდეგ ავტომატურად გაჩნდება ერთი გვერდი. სასურველია რომ გვერდი დავასათაუროთ და შესაბამისად გვერდის დასათაურებული, ანუ ეს ტექსტი ავტომატურად გადმოდის ხოლმე და გვერდის სათაურად ჩდება აი აქ მეორე სვეტში. როგორც ხედავთ, ანუ სახელწოდებაც შეიცვალა და დაფიქსირდა. ამასთანავე რაც ძალიან კარგად აქვს OneNote-ს ეს არის ის, რომ აქ შეიძლება ნებისმიერი ინფორმაცია დაფიქსირდეს კონკრეტული თარიღების მიხედვით. ამ შემთხვევაში თუ როდის არის შექმნილი ეს კონკრეტული ბლოკნოტი თავისი ჩანართით და შესაბამისად ის კონკრეტული თარიღი, წუთები და წამები როდის შევქმენი მე ეს ინფორმაცია. ამიტომ შემდეგში ძებნისთვის ეს ძალიან პრაქტიკულია და მარტივია ასეთი სიზუსტით ინფორმაციის ასე ვთქვათ შენახვა. ამ შემთხვევაში საწყის მენიუზე დაწყაბებით ჩვენ გვაქვს ისეთი ინსტრუმენტთა პანელი, როგორც თქვენთვის კარგად ნაცნობია Word-დან, PowerPoint-დან, საოფისე პროგრამებიდან. თქვენ შეგიძლიათ ჩასვათ დაკოპირებული ტექსტი, დააფორმატოთ ეს ტექსტი სხვადასხვა პარამეტრების გამოყენებით, შეარჩიოთ სტილი, შეამოწმოთ მარწერა. ეს ძალიან კარგი ინსტრუმენტია ამ კუთხით ონლაინ ვერსიაში, თუ თქვენ დაწერთ ქართულენოვან ტექსტს, ანუ ამ შემთხვევაში OneNote-ს აქვს ქართული ენის შემოწმების ხარდაჭერა. თქვენ შეგიძლიათ რომ შეამოწმოთ ქართული, არა მხოლოდ ინგლისური მოწმდება. ქართული მარწერა შეგიძლიათ შეამოწმოთ. ფოტოშოპის ეს ქართული მარწერა შეგიძლიათ თქვენ 2013 წლის Office-შიც დაინსტალიროთ, ან 2011 წლის Office-შიც, უბრალოდ შესაბამისად Microsoft-ის შესაბამის საიტზე და მოიგზავნოთ თქვენ ეს გადმოსაწერი პატარა პროგრამა, რომელიც არის უფასო ლიცენზირებულ Office-ებზე. შემდეგი მენიუ ეს არის ჩასმის მენიუ, რომლის მეშვეობითაც უკვე ჩვენ შეგვიძლია ახალი გვერდის ან ახალი სექციის შექმნა, რაც ჩვენ ახლა განვახორციელებთ ამ შემთხვევაში აქ სექციების და გვერდების დამატების, ღილაკების გამოყენებით. შეგვიძლია ჩავხაზოთ ცხრილი ჩვენი საჭიროებისამებრ ინფორმაცია. სტანდარტული ღილაკებია ამ ეტაპზე, რაც Word-ში გამოყენებული. შეგვიძლია ჩავსვათ სურათი ავტვირთობის კომპიუტერიდან, ონლაინ სურათის ჩასმა შეგვიძლია, ეს ინსტრუმენტი ძალიან კარგად არის ინტეგრირებული 2013 წლის Office-ებში, 2000 წლის Office-ებში და უფრო ახალ ვერსიებში. თქვენ ამას იყენებთ, იმიტომ რომ პირდაპირ აქვე შეგიძლიათ დაგუგლოთ ინტერნეტში რაიმე ტიპის სურათი. ჩავსვათ, ანუ ყოველგვარი ზედმეტი სურათის ძიებისა და ბრაუზერში ძიებისა და შემდეგ აქ ინსერტით ჩასმის გარეშე. ჩავსვათ რაიმე სურათი. შემდეგი ინსტრუმენტი ეს არის ფაილების ამბეჭდილი ვერსია, ანუ ფაილების ჩამაგრება, ჩასმა. აქ ეს ძალიან კარგი ინსტრუმენტია, რომელიც დამეთანხმებით შემდეგ განვახსნის მე რომ განსხვავებული ინსტრუმენტია. თვითონ OneNote წარმოადგენს, ანუ ეს ვთქვათ, ინფორმაციის შემკრებ სივრცეს, სადაც ჩვენ შეგვიძლია ჩავსვათ ტექსტები, მაგრამ ამის გარდა ჩვენ შეგვიძლია ჩავსვათ კიდევ სხვადასხვა ობიექტები. ეს შეიძლება იყოს ცალკე შექმნილი Word-ის დოკუმენტები, საპრეზენტაციო ფაილები და ასე შემდეგ. ზუსტად თქვენ შემთხვევაში თქვენი მოსწავლეები, როდესაც პროექტის ფარგლებში შექმნიან სხვადასხვა ტიპის ნამუშევრებს, თქვენ შეგიძლიათ ასე მიმაგრებული ფაილების სახით ეს ფაილები ჩასვათ OneNote-ში. და შესაბამისად, ანუ ეს ნებისმიერი ვინც შევა თქვენს გვერდზე და შემდეგ ორი დაწყაბების ასე ვთქვათ გახსნის ამ ფაილს, ეს დოკუმენტი გაიხსნება პირდაპირ ანუ OneNote-ში და ის დაათვალიერებს მას. ნახოთ ახლა მიმაგრებული ფაილის ჩასმის ინსტრუქცია. დავაწყაბებ ამ რელაქს. აგერ გამოვიდა ჩემი კომპიუტერის სამუშაო მაგიტა და მაგალითად მე ჩავცვალ აი ამ პრეზენტაციას. როგორც ხედავთ, ის როგორც პატარა ფაილი, ისე ჩაიჭრა ჩემს სამუშაო სივრცეში და ძალიან მარტივად შემიძლია შემდეგში გავხსნა. ამასთანავე არა მხოლოდ იმიტომ ჩავსვირო თქვათ ეს გავაკეთოს, არამედ როგორც სივრცე, ეს ვთქვათ, დოკუმენტების საცავი სივრცე ძალიან კარგი ინსტრუმენტია ეს. ესეც ამიტომ ნახავ ამ შემთხვევაში მოწერას რამე არ იყოს პრობლემა. ნახავ ჩანაწერი შემოგიბათ ესეთი რამე. კარგი. და შემდეგი ამ შემთხვევაში ჩასმის შემდეგი
იმუში იყო ფაილის ამობეჭდილი ვერსია. ამ შემთხვევაში განსხვავებით ჩასმისგან, აქ ასევე შესაძლებელია დოკუმენტების ჩასმა, ოღონდ განსხვავება იქნება იმ შემთხვევაში, რომ ვთქვათ, ჩასმული დოკუმენტი მთლიანად როგორც print screen-ის სახით ჩაჯდება, აი ასეთი სახით როგორც ხედავთ, უფრო მთლიანად ის გვერდი ჩაჯდება სამუშაო გვერდზე. დავედოთ ახლა ჩატვირთვას. ბატონო, აი როგორც ხედავთ, შესაბამისი დოკუმენტი ტექსტი ჩაჯდა ჩემს გვერდში. და მე უკვე საშუალება მაქვს, რომ პირდაპირ ნახეთ, დავაკოპირო ეს ინფორმაცია, დავიკითხო, უბრალოდ დავტოვო აქ როგორც ეს ინფორმაციის სათავე. აი, დავამატებ ახალ გვერდს, შემდეგი სამუშაოს შესასრულებლად. შემდეგი ინსტრუმენტი ეს არის Office-ის დამატებითი აპლიკაციები. მათი მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ Office-ის დამატებით ბრაუზერის მაღაზიიდან, store-დან გადმოწეროთ თქვენთვის საინტერესო აპლიკაციები და ეს აპლიკაციები გამოიყენოთ შემდეგში. სხვადასხვა მიზნით. ხა რამდენად თქვენ პროექტს შეუსაბამებთ აქ არსებულ მასალებს, ხა ამ ეტაპზე ვერ გეტყვით, თუმცა შეიძლება თუ დაინტერესდებით, მე თქვენ თვითონ პრაქტიკული მუშაობის დროს შეარჩიოთ რაიმე. ხა როგორც ხედავთ, მაგალითად მათემატიკური გრაფიკების აგების სქემაა მოცემული. შევარჩიე შესაბამისი ობიექტი. მხოლოდ შესაბამისად, ვთქვათ, გრაფიკის აგებისთვის ფორმულის განსაზღვრას. გამოგლებული ვთქვათ ერთი და ენტერი. და ნახეთ შესაბამისად ამ მათემატიკური გამოსახულების მიხედვით აიგო შესაბამისი გრაფიკული გამოსახულება. ეს ახლა მათემატიკური მაგალითი გამოვიყენებთ თვალსაჩინოებისთვის, თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ სხვადასხვა თემატური კატეგორიები და იმის მიხედვით განსაზღვროთ რა ტიპის ობიექტების ჩასმა გსურთ თქვენ შის გვერდზე. შემდეგი შეგიძლიათ ჩასვათ მულები. ამ შემთხვევაში მულის ჩასასმელად თქვენ წინათ უნდა გქონდეთ დაკოპირებული რაიმე მული თქვენს ბრაუზერის გვერდიდან და შემდეგ ჩასმის ღილაკის გამოყენებით შევდივართ მულში. მისამართში ჩავაკოპირებ მულის მისამართს. საჩვენებელ ტექსტში ჩავწევთ იმ ტიპის ინფორმაციას, რაც უფრო ნათლად ვიზუალურად გვიჩვენებს ჩვენ ნამუშევარს და ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს სწავლების ვიდეო და შემდეგ დავატკაპებ ჩასმას. მორჩა მული ჩასმულია და შემდეგში უკვე ადვილად შემიძლია ამ მულით ნახო შესაბამისი ეს მასალა. ასევე ძალიან კარგი ინსტრუმენტია QuaNotes აუდიოს ხმის დამატება შეგვიძლია ჩვენ, ან თუ თქვენ ვთქვათ ახორციელებთ მუშაობთ პროექტზე, გაქვთ ცოტა დრო, თუმცა უცებ გაგიჩნდათ გარკვეული იდეა და ბატონო დიმა ხმა არის მისო. უი უნდა სტადო ნახილდან შესვლა მაშინ ახლა მიწერე. არა ისმის, ზოგან არის მის. ესე გავაკეთე მეც. გამოვედი და ახილდან შევედი და გავიგე იმის მერე. მიწერე მაშინ რომ ახილდან სტადო შესვლა. მე მარებით მათ. ანუ თუ თქვენ პროექტზე მუშაობის დროს გავაგრძელებ მაშინ თქვენ ცნობართ. თუ თქვენ პროექტზე მუშაობის დროს უცებ გაგიჩნდათ გარკვეული იდეა და არ გაგვდრო რომ ეს იდეა წერილობით დააფიქსიროთ, ამიტომ შეგიძლიათ შეხვიდეთ ამ ჩასმის მენიუში, შეარჩიოთ აუდიო ჩანაწერი. დავეთანხმოთ ამ შემთხვევაში მიკროფონის მივცეთ წვდომა ბრაუზერის ჩვენს მიკროფონთან და მორჩა ჩანაწერი მიმდინარეობს, როგორც ხედავთ ახლა ინსტრუმენტთა პანელზე, ჩვენ საუბრობთ, ანუ ზეპისიტურად ვაფიქსირებთ ჩვენს იდეას. სასურველი დრო, ახლა ამ შემთხვევაში 1 წუთი და 30 წამი აქვს მხოლოდ მხარდაჭერა ბრაუზერში, თუმცა თუ თქვენ გამოიყენებთ ოფლაინ ვერსიებს, რომელსაც მე სესიის დაწყებამდე ვისაუბრე, იქ დრო განუსაზღვრელია და ასევე აუდიო ჩანაწერის გარდა იქ შეგიძლიათ ვიდეო ჩანაწერების დამატებაც კი.
ნუ შევაჩერებ ჩანაწერს. მორჩა აუდიო ფაილი ჩასმულია ჩემს სლაიდზე, მე ნებისმიერ დროს შემიძლია შემდეგ მას მოусმინო, დაველოთ ახლა ატვირთვას. მას მოусმინო და ჩემი ეს მოკლე ჩანაწერები გავხსენე. აი ამ შემთხვევაში ფაილი უკვე შექმნილია. თუ მოვნიშნავთ შემდეგ მას და აუდიო მენიუში ნახეთ დაკვრა ღილაკის გამოყენებით შემიძლია მოусმინო. იბატონო. ხმა ჩაწერილი. და შემდეგი ანუ ინსტრუმენტი ეს არის უკვე ჩასმა, ეს არის სიმბოლოების ჩასმა, თუ თქვენ გარკვეული წილად დაგჭირდებათ სიმბოლოების ჩასმა, ანუ შეგიძლიათ აქედან ჩასვათ ეს სხვადასხვა სიმბოლოები, რომლებიც არის შემოთავაზებული აქ. რაც შეეხება შემდეგ მენიუს, ეს არის მენიუ ხედი. თქვენ შეგიძლიათ, ანუ ამ შემთხვევაში დაათვალიეროთ ბლოკნოტები, ну, რელაქტირების რეჟიმში, როგორც ახლა ავტომატურად არის ჩართული, მაგრამ აი როგორც მე წინაზე ვახსენე, რომ თქვენ შეგიძლიათ თუნდაც მაგათაც სექციებში ადგილის გადაცვლება. ან ჩასმულ გვერდებში ჩასმული სხვადასხვა ობიექტები რომ არის, მათი თქვათ თითოეული ობიექტის გადაადგილება შეგვიძლია. თუ თქვათ თქვენ შეხვალთ სხვის პროექტში და თქვათ იმ მასალების სრული გექნათ რომ მასალებს გაიცნოთ, უმჯობესია რომ მენიუ ხედი გამოიყენოთ და კითხვის ხედი გამოიყენოთ. ამ დროს ანუ რედაქტირება იქნება დაბლოკილი, ამ ბლოკნოტის რედაქტირება და მხოლოდ რედაქტირების პროცესში თქვენ შეგიძლიათ აი თუნდაც ნახეთ, გახსნათ ის საპრეზენტაციო ფაილები, ჩამოტვირთ და განვახორციელოთ, გაიცნოთ იმ მასალებს, ვთქვათ მოусმინოთ აუდიო ფაილს და ასე შემდეგ, რომელიც აიქნება იმ გვერდებზე ჩასმული, მაგრამ არანაირ ცვლილებას თქვენ არ განახორციელებთ ამ ბლოკნოტებში. და შემდეგ ბლოკნოტის რედაქტირების ღილაკის გამოყენებით კვლავ დავბრუნდებით რედაქტირების რეჟიმში, რათა შემდეგ შესაბამისად რედაქტირება ბრაუზერში გამოყენებით დავარედაქტიროთ ჩვენი პირადი ბლოკნოტი. და შემდეგი ღილაკი, ეს არის ღილაკი ამობეჭდა, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია აი პოზიციით, სანამ გამობეჭდაზე გადავალთ, ორივე ღილაკი გამორჩა, ეს ხედის მენიუში, ეს არის ამ შემთხვევაში ავტორების ჩვენება, აქედან თქვენ შეგიძლიათ ანუ ამ ღილაკის გამოყენებით ნახოთ თუ ვინ რა განახორციელა თქვენი ანუ თქვენს დოკუმენტში რედაქტირება, ანუ ვინ იყო ამ შემთხვევაში ინფორმაციის ვინ შეიტანა სრული ამ ინფორმაციის შეტანაში. აი როგორც ხედავთ, ახლა მაგალითად აქ გვერდზე დაემატა დიმიტრი პოპოვი, ანუ ამ შემთხვევაში მე ვარ თავად ავტორი ამ დოკუმენტში და შესაბამისად ჩემი მონაცემები არის დაფიქსირებული. უბრალოდ ეს ინფორმაცია რომ დაფიქსირდეს და რედაქტორის ასე ავტორობა რომ ვნახოთ, ბუნებრივია ეს პიროვნება ამ შემთხვევაში OneNote-ის ბრაუზერში გახსნის დროს უნდა იყოს ავტორიზებული. თუ ის უბრალოდ შეიძლება როგორც გაზიარებული წნომით, ანუ მხოლოდ სტუმრის სტატუსით, ბუნებრივია მისი სახელი არ დაფიქსირდება ამ შემთხვევაში. და ბოლოს გამოვეჭრის ღილაკის გამოყენებით, ну, თუ ამ შემთხვევაში თქვენ კომპიუტერში პრინტერი მიერთებული შეგიძლიათ ამობეჭდოთ პირდაპირ, მაგრამ ამის გარდა, რაც ვთქვათ, უფრო ხელსაყრელია, ჩვენ შეგვიძლია შევინახოთ ჩვენი გვერდი PDF დოკუმენტის სახით ჩვენს კომპიუტერში ან Word-ის დოკუმენტის სახით და შემდეგში უკვე ოფლაინ ვერსიაში ან ამ შემთხვევაში ჩვენ დაგვრჩება ჩვენი ნამუშევარი. თუნდაც რაღაცა თავი რომ დავიზღვიოთ შემდეგში და რამის შემთხვევით ეს ვთქვათ ეს ინფორმაცია, თუნდაც პროექტის დასრულების შემდეგ ეს ვთქვათ პორტალი კი დარჩება ეს აქტიური ეს გვერდი, მაგრამ თუ თქვენ დაგჭირდებათ რომ ეს ყველაფერი შეინახოთ თქვენთვის პირად საკუთრებაში, ამ ბეჭდაში შეხვალთ, შემდეგ შეარჩევთ შენახვის ტიპს, ანუ PDF ფორმატს და პრინტ ღილაკზე დაწკაპებით უკვე გამოვაფანჯარ, რომელიც მოგწევს ჩვენი ინფორმაციის შენახვას დესკტოპზე. და მორჩა ჩემი ეს OneNote-ის ეს გვერდი უკვე შენახულია PDF-ის სახით და მე შემდეგში უკვე ნებისმიერ დროს შემიძლია გავხსნა და გავეცნო ამ ტიპის დოკუმენტს. ეს სულ ეს იყო, რაც ამ შემთხვევაში შეგვიძლია განვახორციელოთ OneNote-ის ონლაინ ინსტრუმენტების გამოყენებით. ბატონო, მე დავასრულე, ახლა ველოდებით თქვენგან კითხვებს. და უღრმესი მადლობა დიმა, მეც კი შემოყვარდა და მომეწონა იმისთან რაღაცეები.
ყველაზე ანუ მე უყურებდი აქეთ კითხვებს და ნუ ესე ყველა მასწავლებელი ითხოვს სასწრაფოდ გვასწავლე როგორ დავაყენოთ ქართული მენიუ OneNote-ზეო ისი არ წავალთ აქედანო ჩვენი OneNote მენიუ არ არის ქართულიო offline თუ ბრაუზერშია საუბარი უი მაგდენი არ ვიცი რომელზე მელწერდით გოგოებო ორივე იყოს ორივე ორივეს რაც შეეხება offline ვერსია ამ შემთხვევაში ეს უკვე იგივეა როგორც როგორც გითხარით office-ების პაკეტია ამ შემთხვევაში Word-ი, Excel-ი, PowerPoint-იც უნდა გაქართულდეს ანუ OneNote-თან ერთად და ეს ადვილად შესაძლებელია ანუ Microsoft-ის შესაბამის საიტზე ანუ Word-ის ისა სეტინგებიდან ალბათ ჩვენება ჯობია ხა სიტყვით საუბარს კი გვინდა ჩვენება ეგ უნდა მე და იმასაც თუ აჩვენებ მარტივ წერა საიდან შეიძლება რომ ჩამოვიყვანო და დააფენო აი ამ ჩაიგვითოს რამდენ რამეს იგებთ Dimas-გან და Microsoft-თან გამოჩნდა ჩემი ეკრანი. ანუ გავხსნი ახლა ამ შემთხვევაში. Office-ის ნებისმიერ აპლიკაციას არ აქვს მნიშვნელობა. თუნდაც კაი რადგან OneNote-ია საუბარი, OneNote-ი რომ ესეც განახოთ პლანში სტანდარტულად არის. ესე იგი, ანუ ამ შემთხვევაში Office-ში რომ თქვენ ნახოთ ეს option-ები, ანუ file menu-ში შედიხართ, თუ თქვენ 2007 წლის Office-ი გიყენიათ, ბატონ ღილაკი არის, ის ბურთულა მარცხენა მხარეს რომ არის, ეს კარგად ცნობილია. ანუ file menu-ში შესulis შემდეგ შევდივართ აი აგერ ღილაკი options. ან სტანელა გავაკეთებ, რომ თან თქვენ დააფიქსიროთ ეს მოქმედებები. აი options-ში შევედი. გამოვიდა შესაბამისად პარამეტრების პანჯარა. შემდეგ ჩანართი არის language, ანუ ენა, language, language. და როგორც ხედავთ, აი დაბლა, ანუ display, ანუ choose, ანუ შევცვალოთ ვიზუალური მხარე, ხო, ენა ჩვენებისა Office-ში, თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ, ანუ ხა მეტაპზე უბრალოდ ჩემთან დაინსტალირებულია ქართული და უბრალოდ set default-ის მეშვეობით მე შემიძლია რომ შევცვალო ეს ენა, ხოლო თუ თქვენთან აი ამ ჩამონათვალში თქვათ, მხოლოდ ინგლისური ფიქსირდება და ქართული არ ზის, მაშინ როგორც ხედავთ, თვითონ ბმულია მოცემული უკვე რომელზეც დასკაპებით თქვენ გადახვალთ Microsoft-ის ანუ ამ დახმარების გვერდზე Microsoft-ის დახმარების ვებგვერდზე და საიდანაც უკვე ჩვენ საშუალება გვექნება რომ გადმოვიწეროთ ის ქართულენოვანი პაკეტი. აი დააკვირდით, პირდაპირ ინსტრუქციას გეკითხება, თქვათ რა თქვენ გსურთ ენის შეცვლა, თქვათ იმისათვის რომ გადმოტვირთოთ აი ნაბიჯი 1, თქვენ უნდა შეარჩიოთ უკვე ენა ანუ რომელი ენის გადმოწერა გსურთ თქვენს კომპიუტერში, თქვათ ჯორჯია. როგორც ხედავთ, შემდეგ გამოვიდა შესაბამისად შემდეგ იდეალური პანჯარა, სადაც უბრალოდ უნდა შეარჩიოთ თქვენ ანუ Office-ი, რომელი Office-ი გიყენიათ 86 ბიტიანი ვერსია თუ 64 ბიტიანი ვერსია. ახლა როგორც წესი 86 ბიტიანი ვერსია იქნება გავრცელებული სავარაუდოდ თქვენთან და ეს უფრო ხშირი არის და ის უნდა გადმოწეროთ. ამაზე დატკაპებით, შემდეგ ახლა გადმოიწერება. აი საინსტალაციო ფაილი გადმოიწერა, როგორც დააფიქსირეთ ქვედა მარცხენა კუთხეში. უბრალოდ მე მას აღარ გავუშვებ, იმიტომ რომ ხა ჩემთან უკვე ინსტალირებულია. ანუ მას დააწყაპებთ და შემდეგ ანუ ამ დაყენდება, ასე ვთქვათ, გაახლდება თქვენი Office-ი და ქართულენოვანი მხარდაჭერა უკვე ამის შემდეგ ექნება თქვენს Office-ს. ანუ ასე შეგიძლიათ შევცვალოთ Office-ის ენა, Office-ი პაკეტის ენა ქართულზე. და როგორც ხედავთ, თუ აფიქსირებთ თვითონ ამ დახმარების პანჯარაში, შემდეგ უკვე სკრინებიც არის ამოღებული იმ ღილაკებისა,
ანუ სადაც შეხვიდეთ ამ შემთხვევაში file language-ში, შემდეგ ვთქვათ რომელი მოქმედება შეარჩიოთ იმისათვის რომ შეცვალოთ ენა. ნუ ძალიან მარტივად არის მოცემული ეს. ანუ თქვენი თავარი ამოცანაა რომ ანუ შეასრულოთ ეს მოქმედება. თქვენ შეხვიდეთ file menu-ში, კიდევ ერთხელ გავიმეორებ და options ხილაკს დააწყაპოთ. და შემდეგ language ჩანართში შეხვიდეთ. და უკვე შეგიძლიათ გადმოწეროთ. ბატონო, აი ეს იყო ამ შემთხვევაში Office-ით. ერთი წუთით იმა წერენ რომ ეს ბმული ჩემთან არ არისო და ვერ მივხვდი რომელი ბმულზეა ლაპარაკი. ანუ ეს Microsoft-ის სავარაუდოდ მაგათ Office-ის განსხვავებული ვერსია იქნებათ და მაგიტო. კაი, მივხვდი. მაშინ ახლა ეს წამით ეს არის 16 წლისთვის. ანუ მოკლედ ესე გავაკეთე წამით. ანუ ეს 16 წლისთვის იყო, ხო? ეხლა რაც გავაკეთეთ. ხო, აი. ანუ მე ამ თლიანად ამ საიტს, მე ხომ ეს რომელიც მაქვს გახსნილი, მას დაგიკოპირებთ ამ ბულს და მაშინ აქ ჩეჩი ჩავაგდებ, რომ თქვენ შეგიძლიათ გადმოვაკოპიროთ და ნახეთ თუ დააგვირდებით აი დიალოგურ ამ აქ რომ შევხვდათ ახლა პირდაპირ თუ გადმოწვირთვას დაიწყოთ, მეგობრებია, ნუ 2016-ზე ახლა გახსნილი ჩემი ჩანართი. თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ ამ შემთხვევაში Office-ის სხვა ვერსია შეარჩიოთ და ეს წამით მე ახლა ვეკითხით სად არის ეს. ხო, აი დააგვირდით აი აქ ჩანართია, პირდაპირ ინსტრუქციაში წერია თუ თქვენ დაყენებული გაქვთ Office 2013, ანუ სხვა ანუ Office-ი თქვენ შეგიძლიათ გადმოწეროთ მაშინ აი ამ ბმულიდან ინსტრუქცია ამოცემოთ. ანუ სხვა გვერდი გაიხსნება. ანუ თვითონ ამ გვერდში საიტის ინფორმაცია მოყრილი დიახ და ამიტომ ბროდ ხაც ინგლისურენოვანია, მაგრამ მაინც ვფიქრობ თქვენ არ გაგიჭირდებათ რომ უნდათ Bing Translate-ით, ან Google Translate-ით თარგმნოთ ეს ინფორმაცია. და ნუ გაირკვეთ შესაბამისად იქ რა არის მოწმული. აგერ ეს გვერდია, მე დავაკოპირე, შეგიძლიათ ამოიწეროთ ეს მისამართი და უკვე მათ შეხვიდეთ. ბატონო. მე კიდევ დიმა ეტყვი უფასო Office 16 ან 13-ო საიდან გადმოვწეროთო. თუ არა უთხარი ბარემ და ბარემ აკაუნტით გაუ. ეხლა ეს აკაუნტები როგორ არის შოთასთან ალბათ ჩვენი გვაქვს თანხმობა რომ დამატებით. ხო შეუთანხმოთ მაშინ. უნდა შოთასთან შევატანხმოთ კი. ეხლა თუ თქვენ უფასო ხო ეხლა თუ დაკრიკილი იქნება, ეხლა დაკრიკილზე ვერ საუბრობ ხო. ეს შოთასთან შევუთანხმოთ თუ შემოწესწარე სერვერზე. შოთას ვკითხოთ და მე უიმისოთ ანუ წვდომას ჩვენ არ შეგვიძლია მოკლედ. თლათ უფასო და ისეთი ადვილად მოსაპოვებელი ოფისები არ არის ეს და ამიტომ ცოტა კი არის შესაძლებელი რომ უფასოდ მასწავლებელმა მიიღოს, მაგრამ ამას შეთანხმება. კითხვა გაქვთ კიდევ რამე გოგო? ანუ თქვენ გაქვთ 365 აკაუნტი უკვე, რადგან ადრე გადმოგიწერიათ თქვენი მითითები, ხო? კი, და მაშინ ეთყობა რომელიმე კონფერენცია ან რაღაცაზე იყო ეთყობა და მაშინ ხელახლა შებრძანდით თქვენი ანგარიშით და როგორც შეხვალთ პირველივე დაგხვდებათ მიიღეთ ოფისი უფასოდ. დააწყაპეთ და დაიწყება ინსტალაციის პროცესი. ანუ ვისაც გაქვთ ვერ ხდები რა პრობლემა. აკაუნტი? ხო, ვერ ხდები რა პრობლემა გაქვთ. ან პაროლი გაქვთ დავიწყებული, ან არ ვიცი რა პრობლემა. თორე როგორც შედიხართ პირველივე რილაკი არის ეს. ლინკი აღარ მახსოვსო სად უნდა შევიდე. მოგწერთ ახლავე. თუ შეწერუსა. portal.office.com ეს მისამართი გამოიყენეთ. იმისათვის რომ მისამართი მოგწერეთ, ოღონდ ეს ეხება იმ პედაგოგებს, ვისაც Microsoft-ის აკაუნტი უკვე აქვს შექმნილი, როგორც უსამახსენა სხვა რაღაცა წინა
თანამშრომლობა თქვენ გქონდათ Microsoft-თან. რომ შეგძანდებით და გავით ავტორიზაციას, ხედავთ პირდაპირ არის ოფისის გადმოსაწერი ბილაკი და პირდაპირ შეგიძლიათ უფასოდ ამ შემთხვევაში აკაუნტის გამოყენებით და დაინსტალოთ ეს კომპიუტერში Office 2016 წლის. ბოლო ლინკზე კითხულობთ ხალბატონო მზია. დიახ, ეხლა რო ჩააგდოდ იმამ ლინკი. ეს 2017 არ იყო მგონი. არა, ეს არა, ცოტა ზევით უნდა აყვეთ ის ლინკი. აი, ნახეთ ცოტა ზევით არის. აი, ახლა 2016-ის დიმა. ისა 16 არა, ქართულენოვანი ოფისი რომ დააყენოთ. კი, ხო. აი, ახლიდან ჩავაგდე, ნახეთ. ანუ ვისაც არ აქვს ამ ეტაპზე ოფისი, სამწუხაროდ ჯერჯერობით თქვენ შეძლებთ ოფისის განახლებას. კიდევ გაქვთ რაიმე კითხვა? შეგიძლიათ ხმები მიკროფონები ჩართოთ ახლა და დაგვისვათ. კი, ჩართული. ხო, ვისაც არა, ვისაც ვინც გწერთ კითხვებს. რუსა ჩემი ხმა ისმის? კი. მზია ვარ მიქავა და მე ვერ ვწერ ჩატში ისევ როგორც ადრე და ხალბატონო მზია, ვერ წერთ OneNote-ში, online OneNote-ში ვერ. აქაც გვერდით რაც გახსნილია ჩატი, სადაც გწერენ ახლა შეკითხვებს, მე ვერ ვწერ აქ. უი რატო? აბა წამით ვნახოთ თქვენ როგორ ახართ ჩემ. სხვა ადგილას დააწყაპოს, რაღაც კონკრეტულ ადგილზე იწყებს წერას. არა, ვიან შემოგვიერთდი. შეიძლება თქვენ წვდომა გააქვთ. თვითონ ჩეთს ხომ ხედავთ? კი, მე გხედავთ თქვენ, უბრალოდ მე გამორთული მაქვს ვიდეო, ჩემი ხმაც გესმით, მაგრამ აი წერით ვერ გწერთ. არა. ატარა ღილაკია წერილი, საბა დააწერეთ. არა, თვითონ ჩეთს ხედავს და მიმოწერას ხედავს. ჩეთს ხედავ, აი წერია. ბოლო წერილია, ვიღაცის ჩავრთე ოფისი, გამომიტანა ფანჯრები თუ გვერდები, სადუნახო გადმოსაწერი ენა. მაგრამ მე ვერ ვწერ აქ. აი სკრიპტი სადაც არის ხალბატონო, იმის ზემოთ უნდა დააწყაპოთ. კი, ვიცი, ვაწყაპებ, მაგრამ არ წკაპდება ჩემგან. რაღაც ეთქო ბრაუზერიდან არა აქვს ფარდაჭერა, სავარაუდოდ. ანუ ამ შემთხვევაში უბრალოდ შემდეგი შემოსვლის ის თქვათ ახლა ვისაც რაიმე პატარა მხარვის შეგექმნათ, უმჯობესია რომ ეს ბმული Internet Explorer-ში დააკოპიროთ ხოლმე და ესე შემოხვიდეთ. ანუ აი ვინც ხა თქვენ შემთხვევაში ჩეთის პრობლემა თუ არის, ეხა იგივე შეიძლება ანუ რო გახვიდეთ და ახიდან ჩაერთოთ, შეიძლება ეს გამოსწორდეს, უბრალოდ ეხლა ნუ აღარ გვიგვის ესე რომ თქვენ ხა გახვიდეთ, ხო მაინც ხა ვახდენთ სხვა ჩემს, მაგრამ ამიტომ ჯობია ხოლმე რომ აი კონფერენციის დაწყებამდე ცოტა აი 15 წუთი ადრე შემოხვიდეთ რომ ეს საერთოდაც თქვენ შემოგიერთდით უკვე 25 წუთის დაწყებული იყო ჩართვა დამაგვიან და შემოსვლა სახში. ხო და ნუ რაღაცები ეთყობა იმედია შემდეგისთვის. ხო, კი ბატონო, ვიდეო ჩანაწერი დაიდება როგორც ვისაუბრეთ, ანუ ამ ეს მაინტერესებდა. ვიდან სულთან და საშუალო გექნათ რომ მოისმინოთ, ანუ რაზეც რუსამრა პროექტის პრეზენტაცია რომ განახო. გაქვთ კიდევ რამე შეკითხვა? ხო, აი რუსა გეკითხებიან, სად ვნახოთ ეს ჩანაწერიო და სად დადებში ამ ჩანაწერს რო იცოდნენ და ვიღა. ამ ჩანაწერს ალბათ YouTube OneDrive-დან YouTube-დან დავაძიებთ OneDrive. ზიავ თვითონმე ალბათ ჯობია რომ ყველას პრობლემა ექნება პირდაპირ ნახო YouTube-ზე. და მაშინ ლინკს ჩავწერ პირდაპირ OneDrive-ში. ხო, OneNote-ში კი პროექტის გვერდზე, კი. და ჯგუფშიც გავაზიარებ მარტო ამ ჩანაწერის ლინკს. კი ბატონო, ესე გავაკეთე. კარგი იქნება კი. კი ბატონო. ანუ ყველა კითხვაზე მიიღეთ პასუხი? მე რუსაიკი. ისა ხალბატონო რუსა მოგესალმებით. მე ნინო კვიმსაძე ვარ, ესე იგი ჩვენი დავალება ამ თვეში არის ის 3, 14, 21 და 31 ნოემბერს გასაკეთებელი, ხო? მეტი არა. კარგი, ძალიან. 1 დეკემბერს იქნება მეორე რუსა კიდე სახალისო დავალებები. დიახ. რუსა მე ის ანალოგი ისევ ის პრობლემა, ანუ OneNote-ში რომ საერთო ჩატში ვერ წერდი იქაც. და რამე სხვა არ გვირჩევს ბატონი დიმა.
ანუ დიმა OneNote-ში გვერდზე Skype-ი როა. იმ Skype-ში ჩვეულებრივ Skype preview-ა მაგრამ. იმ chat-ში იქვე გავაკეთეთ საერთო chat-ი აი ამ ჯგუფის. ყველა წერს და ქალბატონი მდია ვეწერს. ხო, აი მაღლა როა Skype-ში, ხო. რუსა ჩემი გესმით? კი. მოგესალმებით. დიმას პრეზენტაციაც იქნება ჩანაწერში. კი. დადია, წერიც იქნება. მაინტერესებდა დიდი ხანია ვკითხებდი ამ OneNote-ს, მაგრამ დღეს უფრო ყველაფერს ნათელი მოეფინა. დიდი მადლობა დიმა, რუსა მადლობა. კი, ძალიან მადლობა წარმატებებით თქვენს და ჩვენ თავსაც უსურვებთ წარმატებებს. წარმატებით მეგობრებო ყველას. მადლობა. თქვენს ლაურა. ასევე. რამე სურჩევა? ხო, ახლა მე მაგას უყურებ, რომ ამ ეტაპზე ხან მე აქედან უბრალოდ შენთან გაზიარების ის უნდა გადავამოწმოთ შენგან. მაგრამ გაზიარება როგორ აქვს? ეხლა რა არის ის მე მაქვს დასაწერი რაიმე თუ მეუს გეკითხეთ ისე მერც ვერ ვწერი იმ ქალბატონის მსგავსად მაგრამ არა უშავს არაფერი მაქვს დასაწერი ხო არა უშავს ეხლა მანდ ნუწევ ყველაფერს მანდ უბრალოდ ერთხელ გაზიარებთ ანუ თქვენ ყველანი Google-ით ბრაუზერს რომ ეს იყენებთ Google Chrome-ს დიახ Chrome-ით ვარ მოტივებული ამოდი სადე თქვენც ეს ანუ OneNote-ის ეს პროექტის ფორმული გადაიტანეთ Explorer-ში და იქ სადეთ მოწერა. იქ თუ იმუშავებს. ხია პირველ ჯერზე თუ არ გამოგივიდა დაინსტალირება მეორეც სადე. ვერ დავაინსტალირეო Office 2013 მაქვს. ენა ვერ შევცვალ. მოდი ჩვენი Office რომელია? ხო, ნუ ინსტრუქცია ტექნიკურად ახლა გავიარეთ. რა შეიძლება შეიძლება არ იცვლება, ახლა ისე უკვე ინდივიდუალურად გავიაროთ ეს საკითხები მე მაშინ. ანუ ლიცენზირებული არის ის Office-ი. თუ დაკრიკილია შეიძლება მაგიტომაც მე ბლოკავს. უნას. ჩემი სკოლის გასწრი ვერ წერ ვერაფერს კურსორი არ ყენდებაო და ანუ ალბათ უნდა ბრაუზერში რედაქტირებას დააწყაბოს, ხო დიმა? კი, მაშინ ესე კი. ანუ სკოლის გასწრი სპანეირად ეს page სპანეირად ვერ ჩაწერთ. ხო, ანუ page-ის სახელწოდებას გულისხმობს თუ თვითონ გასწრი რატო ანუ სკოლის განყოფილებაში შედის და მე იქ ეთყობა page-ებში ვეღარ ამატებს ვერაფერს. ხო, ანუ ან page-ში ვეღარ წერს, არ ვიცი, ვერ გავიგე. რომელიც ვერც ერთ ვერ ვაკეთებ. კაი, რა ნომრით არის თქვენი სკოლა, რომ მომწეროთ, აი შევიდე მე. რედაქტირებას უნდა დააჭიროს და კურსორით ჩაირთვება. აი, მაგლა ხომ არის რედაქტირება? ავტორიზაციის გავლას ხო არ გთხოვ? ზოგიერთთან გაგზავნილი მაქვს შესვლის წინ ავტორიზაციის ანუ აუცილებელი ავტორიზაცია და შეიძლება ერთ-ერთ თქვენ ხარ. მაგრამ მაშინ ხო ვერ ანახავდა? თუ შესვლის წინ ავტორიზაციას ითხოვს, ისე ხო ვერ გახსნიდა? მადლობა ხედვის გახსნით გახსნიდა, მაგრამ საერთოდ უდომ არ იქნება. ხო, მაშინ აი ხო, ანუ ავტორიზაცია გაიო. აი მაგლა ეწერება სადაც დიმიტრი პოპოვი წერია sign in და უნდა გაიაროთ ავტორიზაცია ან Microsoft-ის ან Office 365-ის და გონი Skype-ის საშუალებითაც აღარ მახსოვს. ყოველ შემთხვევაში Gmail-თ არ გაგატარებთ ავტორიზაციას. ნუ, ამ შემთხვევაში Microsoft-ის აკაუნტები მაინც დაგჭირდება თქვენ Outlook.com-ზე მაინც. იმიტომ რომ შემდეგ როგორც უსამახსენა ერთ აქტივობაში თქვენ აზიარებთ ანუ Microsoft-ის ანუ გვერდზე სასწავლო რესურსს და იქ აკაუნტი დაგჭირდება აუცილებლად. ანუ ერთი აკაუნტი დაარეგისტრიროთ. ანუ იმა კი გავიარეთ ავტორიზაციო, მაგრამ მაინც ვერ წერთო და მაშინ ერთი ვარიანტია დააწყაპეთ edit რომ წერია, დააწყაპეთ იმას, edit OneNote წერია, დააწყაპეთ და მეორე ბრძანება ერჩეთ
edit in browser, ანუ ბრაუზერში რედაქტირება. აბას გცადეთ. რა ნომერია სკოლა, ნომერი მოგწერეთ რომ სიაში ვნახოთ. რომელი ნომერია თქვენ? მიქავას ნომერ პირველი. არა, აი თვითონ ნომერი. ცით რომ ნომერი თვითონ. რიგით 99. კაი, ნახოთ ეხლავე. არეულია თარგმნება ბოლოში. კი, ნამდვილად სხვა რაღაცაზე დააწყაპე და დაწყნარდი ცოტა ხან. ხო, მე პირდაპირ შევედი ახლა, ანუ მიქავას საჯარო სკოლაში და ანუ მე პირდაპირ დავარედაქტირე. რუთ აბა შენთან გაზიარება უნდა გადაამოწმო ამ პიროვნებას პედაგოგზე. როგორ გაქვს გაზიარება? ანუ გაზიარება რა შეუმოწმო, წვდომა მაქვს მიცემული თუ არა? ხო, მაგრამ ხო, ხალხად ყოველთვის სტანდარტულად გექნება მაინც. ყველა უბრალოდ ყველასთან გავგზავნე, მე ყველას მივეცი წვდომა. უბრალოდ ეხლა მაინც თვითონ შევიდეს და ნახოთ დააწყაფოს. იმედია რთულად არ გეჩვენათ ვანო. არა. Word თითქმის იგივეა რაც Word-ი, ოღონდ უფრო ნავაროჩი. უფრო კარგია ნამდვილად. ისე დამერწმუნეთ ამ პროექტის დასრულების შემდეგ ისე შეიყვანებთ ვანოუს, რომ აი სულ ყველა ჩანაწერს მან განახორციელებთ. მადლობთ. არა მარტო დიმამ როგორც გითხრათ, არ მარტო სასწავლო მიზნებისთვის ვანოუთი ძალიან კარგია პირადი მიზნებით რომ გამოიყენოთ, მოკლედ არის ჯერ ერთი რა ვიცი, რა რაოდენობის საცავი გეძლებათ ამით. მეორეც ფიქრები შეგიძლიათ შეინახოთ, განყოფილებები შექმნათ თქვენი რაღაცა ჩამონათვალი საყიდლების 1000, ნუ 1000-ნაირად შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს ვანოუთი. ნუ სასარგებლო რესურსები შეინახოთ ერთად, ან პრეზენტაციები ერთად, Word-ის დოკუმენტები ერთად, განყოფილებები გააკეთოთ და მე მაგალითად სულ ვალაგებ ხოლმე და მე აღმოჩნდება რომ დალაგებულს ვერ პოვლობ და ასე დალაგებული მაქვს და შევდივარ უცებ პოვლობ რაღაცებს. რუსტაის ბლოგის ანალოგია OneNote-ით, ბლოგებზე რასაც ვაკეთებდით. აი რას გულისხმობთ ბლოგის ანალოგს? ბლოგსაც ხო გვერდები თავისი, სადაც შეგვიძლია დაავალაგოთ რაღაცები, რა უპირატესობა აქვს ამას ბლოგთან და რა განსხვავებაა OneNote-სა და ბლოგს შორის. ბლოგერი ის გაკუთვნილი სპათ ინსტრუმენტი. ანუ ხანდახან შეიძლება რომ ესე საჯაროდ გავაზიაროთ, მაგრამ ეს ანუ ბლოგ აი ხა მე ჩემს პირად ბლოგ OneNote-ს გაგიზიარებთ და უფრო კარგად გაჩვენებთ. ანუ ამ შემთხვევაში ბლოგი არის დღიური. ბლოგი არის დღიური, ოღონდ არის ღია საჯარო, მას აქვს ვებ-გვერდის მისამართი და ნებისმიერ ადამიანის შევა, ვინც თქვა თქვენს მისამართი ფლობს და ნახავს და გუგლავს შესაბამის თეგებს და ასე შემდეგ. OneNote-ში ეს გამორიცხული, ანუ ის არის თქვენი პირადი ჩანაწერების დღიური, ну OneNote ხო, note ბლოკნოტი ხო, დღიურია. რა თქვი? როგორ? არაფერი. გაი. ანუ პირადი ჩანაწერები, აი დააკვირდით, აი ხა ჩანს ხომ ჩემი ეკრანი. თქვა OneNote-ი ანუ offline ვერსია და როგორც მე ვთქვი, რაც ახლა მე მაქვს აქ offline-ში, იმის გამო რომ მე იგივე Microsoft-ის აკაუნტი მაქვს გამოყენებული, ანუ ამ ამ შემთხვევაში ამ პროგრამაში, ამიტომ online-შიც ეს ყველა ჩანაწერი იქაც არის ჩემთან. ანუ
არ არის ერთ კომპიუტერზე არ ვარ დამოკიდებული ამ შემთხვევაში და თუ თქვენ მაგალითად იყენებთ ორ კომპიუტერს, ვთქვათ, პერსონალ კომპიუტერი გაქვთ და ლეპტოპი, აი საერთოდ მისწრება, იმიტომ რომ თქვენ ორივეგან ამ ერთ აკაუნტს შეიყვანთ, თქვათ, ერთ კომპიუტერზე რომ რამეს ჩაწერთ OneNote-ში, აი როგორც კი კომპიუტერს ჩართავ, თვითონ სინქრონდება იქ და არანაირი დამატებით ფლეშკი გადატანა, გადმოტანა აღარ არის საჭირო. და მით უმეტეს აი ანუ ოფლაინში და ონლაინში სხვადასხვა ბლოკნოტი ხომ გვექნება და გადააქვს ავტომატურად? ავტომატურად გადადის, იქნება ერთ-ერთი. ერთი იქნება, ანუ ესე ვთქვათ. უბრალოდ, ის ბუნებრივია ოფლაინ ვერსიის შემთხვევაში, ის პროგრამაა, რომელიც ანუ Word-ი, PowerPoint-ი და OneNote-ი ერთად ინსტალირდება, ხა ის ინტერნეტთან ცვლილება უნდა გქონდეს, ბუნებრივია, რომ სინქრონიზაცია განიცადოს, ხა სხვა შემთხვევაში, მართლა ოფლაინ დარჩება. აი ხა ხედავთ, აი თვითონ ინსერტის მენიუს თუნდაც ნახეთ, ანუ შეგიძლიათ პირდაპირ ფაილები მიაბათ, როგორც მეგთხენთ ასე. ნახეთ ჩანაწერი, ვიდეო ჩანაწერი განახორციელოთ და უფრო მეტი ინსტრუმენტი გააჩნია. აი ხა დააკვირდით, თქვათ, და კიდევ რაც თქვათ, განასხვავებს ამ შემთხვევაში ანუ ოფლაინ ვერსიას. ნახეთ, თქვათ, ბლოკნოტები ხომ არის მარცხენა მხარეზე ჩამოთვლილი. ხა რა თქვათ, აი თქვენი პირადი სკოლის ეს თქვათ, სკოლები რომ გაქვთ შექმნილი. შემდეგ მარჯვენა მხარეზეა პეიჯები, ანუ გვერდები. ანუ მე შემიძლია მქონდეს რომ შემთხვევაში თვითონ გვერდზე და ამასთანავე ნახეთ აი მაღლა ჩანართებიც კი არის რომ აი თუნდაც ახლა მე სპეციალურად გავხსენი აი ტრენინგის ჩანაწერები რომ თქვა აი რაც კი 4-5 წლის განმავლობაში მე სადმე ტრენინგზე ყოფილი ვარ და ეს თვითონ ტრენინგი ხა იცით ალბათ რამდენიმე დღიანია და ასე შემდეგ დააკვირდით აი თვითონ ტრენინგის თქვა ჩანართში ტრენინგი თქვა ამ პერიოდში დღეების მიხედვით როგორც ხედავთ მაგ ჩანართები თქვა იქ შესაბამისად რა ტიპის დოკუმენტები მომაწოდეს მე Excel-ის რაღაცა სავარჯიშო იყო მე Word-ის დოკუმენტი ანუ ეს ყველაფერი ნახეთ ანუ ტრენინგის ჩანაწერის თანმიმდევრულად მაქვს და თან ეს ობიექტები მაქვს ჩასმული ანუ მე ნებისმიერ დროს შემიძლია გავიხსენო იმ ტრენინგის ნებისმიერი ჩანაწერი კარგად, ну, ვთქვათ, ის ალბათ ხა თქვენც იწერთ ხომ ბუნებრივია ტრენინგის თანმიმდევრობას, მეც ვიზედი თავის დროზე, მაგრამ მე ხან ბლოკნოტი მეკარგებოდა, ხან თაბახებზე ვიწერ და ეს ფუცლი მეკარგება და ასე შემდეგ. და რთული ამ ყველაფრის დევნა. და აქ, ну, კომპაქტურად მოკლედ ეს არის კარგი, იმიტომ რომ აღარ გჭირდებათ უამრავი ფუნქციები, აღარ გჭირდებათ უამრავი ჩანაწერები, უამრავი დაფები და ასე შემდეგ. აი ხედავთ ყველა ობიექტი ვიდეო განსაკუთრებით აი თუ ტრენერის გარდა ანუ გამოდის რომ პროექტთან ერთად კომპიუტერ ტრენინგია ეს პროექტი კი აი თუ მოგეწონა თქვა გამოსვლა ლექცია შეგიძლიათ პირდაპირ ის ჩართოთ ამ შემთხვევაში ან კამერა თუ ეხა საშუალება რომ კამერა მიაწიროთ თქვა ტრენერისკენ ან კიდევ აუდიო ჩანაწერი განახორციელოთ და ხმა ჩაიწეროთ იმ ტრენინგის მიმდევრობისა და ის ნუ ხმის აუდიო ჩანაწერზე კეთილი რა იქნება ალბათ როცა ტრენინგზე ჩაიწერთ ხო დროს მოისმენთ იმ ხელმეორედ იმ აგებიგენთ იმ ჩანაწერს ეს არის ძალიან კარგად ეს აი თქვენ რომ თქვით დიახ თქვენ რომ თქვით რომ რაღაც იქ შეზღუდვა ქონდა ის ონლაინ ჩანაწერში ქონდა წუთი და რაღაც და ოფლაინში უფრო მეტი აქვს ჩაწერის საშუალება არანაირი შეზღუდვა არ გაქვთ სანამ კომპიუტერის მეხსიერება არ გადაიხსება იმ ჩანაწერისგან ანუ არანაირი უსაზღვროები წერს ასე ვთქვათ ხო კი ისე ოფლაინ უფრო მეტი ის აქვს ინსტრუმენტი აქვს სამუშაო ხატვა და ასე შემდეგ რაღაც ანუ გიჩენია რუსა თქვენ ახლა რომ თქვით ხატვაო ახლა ჩვენ დაწყებითები ძირითადად ხატვითაც ვერთვებით და თუ შეიძლება მაშინ ოფლაინზე რომ გვაჩვენოთ თქვათ ხატვა აი ახლა დიმას აქვს ოფლაინ რეჟიმი აქვს გაზიარებული და აი მე ვხედავ რომ ახლა უწერია დრაუ პანელს ხედავთ ხომ ალბათ შენიშნეთ ანუ კი ბატონო კი ბატონო ფანქრები პატერი და თქვათ რამე დახატო. ნუ ეხლა თუ ტაჩსკრინიანი ეკრანია, ბუნებრივია ეხლა მისწრება იქნება ხო ამ ყველაფრის დახატვა. თქვათ აი ნებისმიერი რაღაცა სირთული ფიგურა შემიძლია დავხატო და ასე შემდეგ ხო? თუ ამ ნახეთ, თანაც განსხვავებით Word-ისგან, ნახეთ აქ ეს თქვათ ინფო ტექსტის ჩამატება ხდება ნებისმიერ ადგილზე, სადაც კი დააწყაბებთ, როგორც ხდება ხედავ ცალკე არის სივრცე. ანუ აქ ასე ვთქვათ, ამასაც არ აქვს ეს ვთქვათ, აი როგორც Word-ში ჩვენ გვერდები გვაქვს, აი პეიჯები, ხომ თვითონ თაბახის ეს ვთქვათ, A4 ზომის ფურცლები. აქ აი ეს ერთი გვერდი პეიჯი არის, ეს ვთქვათ, უსასრულო. თქვენ შეგიძლიათ ბეჭდოთ და ეს გვერდი უსასრულოდ გააქვსოთ. ანუ ამაში უბრალოდ თუ პრინტერს ამ ბეჭდას ან შენახვას მოინდომეთ, ბუნებრივია ეს ავტომატურად თვითონ კომპიუტერი დაჭრის
თქვენს ინფორმაციას და A4 ზომის ფორმატს მოარგეს, მაგრამ ჯამში ხო მაინც ეს უფრო კომპაქტურია. ანუ შეგვიძლია ესე მარკერის ინსტრუმენტი გამოიყენოთ, როგორც ხედავთ, ან თქვათ აი სქემები ააგოთ. ალბათ აი ხშირად გქონიათ Word-ში ეს სული რომ ასეთი მსგავსი აქტივობა გაკეთებინათ და სამწუხაროდ Word-ი ამის საშუალებას არ იძლევა, ხომ ესეა? და რაღაც ეს განახორციელა და შემდეგ ნახეთ file menu-ში თუ შევალთ offline ვერსიაში, აქ არის ისა ინსტრუმენტი ჩანართი ექსპორტი. და ნახეთ პირდაპირ შეგიძლიათ თქვენ ეს შექმნილი page-ი, ანუ დაექსპორტოთ Word-ის დოკუმენტად, ან PDF ფაილად. და მოიჭე შეინახოთ უკვე როგორც ეს Word-ის ან PDF ფაილი და ისე გაავრცელოთ შემდეგში. კომენტარების მიხედვით აღფრთოვანებულები არიან მასწავლებლები. კი, ნამდვილად. მე პირადად დროს ვერ ვალაგებ ხოლმე ჩემს სამუშაო მაგიდას, იმიტომ რომ უამრავი რამ მაქვს ხოლმე დესკტოპზე დაყრილი, ასე ვთქვა და ეხლა მივხვდი როგორ უნდა დავალაგო. კი, აი ამ ეს არის ორგანიზერია, მოკლედ ამით შეგიძლიათ ძალიან არადურად რაღაცა თქვენი ლაბირინთი და ძალიან კარგად დაალაგოთ და ადვილად მიიღოთ. კი. და თანაც აი დამატებით რასაც აღნიშნავთ, აქ არის დამატებითი უსაფრთხოებით ისება. პრაქტიკულად ანუ OneNote-ს რო ქმნით თქვენ, ანუ თქვენ რო გამოდიხართ, ანუ მათ შენახვა არ არის საჭირო, ეს ავტომატურად ნახება. ანუ online სივრცეში და შემდეგში ვთქვათ, Windows-ი რომ გადააყენოთ, ან უცებ ვირუსი შეიჭრას თქვენს კომპიუტერში და ვთქვათ, ფაილები ყველაფერი რაღაცა წაგეშალოთ. ახლა რომ დააყენოთ Windows-ი და შემდეგ ანუ Office-ი დაინსტალიროთ და ის აკაუნთი, ანუ ისე ამ შემთხვევაში ავტორიზაცია გაიაროთ Office-ში, ავტომატურად ის დასინქრონდება და ის ყველა ჩანაწერს დაგიბრუნებთ offline ვერსიაში. იმა რედაქტირების ღილა კი არ ჩანსო და გახსნილი გაქვს და რა სანამ მე გავხსნი ათვენე საგან გამოაჩინოს, ანუ ის მაი აიწერება რომელიც ვერ აწერ მიქავა სკოლის. ანუ შეგიძლია დიმა დააწკაპეხეთ. ხო, აი ხედი შევალ და აი კითხვის ხედი თუ არის ჩართული, აი კითხვის ხედი თუ არის ჩართული, გამოჩნდება. აგერ ბლოკნოტის რედაქტირება. გააკეთეთ აბათ თქვენს. ესე ჩანს ბლოკნოტის რედაქტირება. ანუ თუ ვიდი ეწერება რუსულად თუ რუსული გაქვთ, ეს ხედი არ მაქვს. ანუ რა ენაზე გაქვთ? თუ რუსულად გაქვთ, ხედს როგორი პოვოთ? ფანქარი მაინც ხომ დაიხატოს, ფანქარი. ფანქარიც მიხვდება. ფანქარიც არ ხატია? კარგით, ქალბატონო მაია, მე თქვენ ხელახლა გამოგიგზავნით მოწევას ამ საერთო ბლოკნოტზე. პირდაპირ ამობეჭდა ამარტო. ხო, ანუ ახლა რო გაუზიარო, კი ბატონო, და მეგონით ეს მოგვარდება ეს. კარგით, აი შეხვედრის შემდეგ გამოგიგზავნით ახალ მოწევას. ყოველგვარი ავტორიზაციის გარეშე რო პირდაპირ შეხვდეთ. გაქვთ კიდევ შეკითხვები? არა, ძალიან დიდი მადლობა. ტექნიკურად ხარ, მგონი კარგად გავიწევ. რუსა გამარჯობა, მადონა ვარ ლიპარტელიანი. გამარჯობა. როგორ ახარ რუსა? ძალიან მიხარია ამდენ კარგ მასწავლებელთან მეც რომ მონაწილეობთ ასეთ საუკეთესო პროექტში. ერთი შეკითხვა მაქვს, მე ვარ ბიოლოგი, ამდენ ფილოლოგში ლაურასთან ერთად ორნი ვართ ბიოლოგები და მიხარია რომ ვიღაცა ხარს ჭერს მარტო არა ვარ. გისმენ მადონა და მეც ახლა ძალიან მაინტერესებს ჩვენი ბედი. სამი მეშვიდე კლასში ჩართე პროექტში და იქ მეშვიდე კლასში არის ესეთი დავალება წარმატებულ ადამიანებზე და მე მგონი მე მაქვს უფლება რომ ამ სამ ჯგუფად ავყო ეს სამი მეშვიდე კლასი და სხვადასხვა ადამიანებზე გავაკეთებინო, ხო? სხვადასხვა წარმატებულ ადამიანებზე გავაკეთოთ ეს. თავისუფლება გაქვს მაგას. ხო, ანუ მე ძალიან ვეცდები, მინდოდა მერვე კლასის ჩართვას და ნახოთ როგორ მოვახერხებ. ანუ რაოდენობას
რაც შეგეხებათ აიღეთ ისეთი ნაწარმოები ან გული ან რაღაცა და დააკავშირეთ, არ ვიცი რომელი კლასები ყავთ. ან ნებისმიერი რაღაცა და მერვე უნდა ჩავრთო, მერვე კლასი მჭირდება. ან წააკითხეთ ლიტერატურაში, ლიტერატურაში ასახული რაღაც ორი გრძნობა, ემოცია, ის რაღაც თქვენებურად თქვენ იმაზე, თქვენ საგანზე გააკეთებინეთ. მე მგონი საინტერესო ძალიან საინტერესო და ის რაღაცა მედია წიგნიერების გავსიც მინდა ამ საკითხში რო ჩავთო. ანუ მედია წიგნიერება გამოგვივა ფაქტიურად ამ შემთხვევაში ციფრულ წიგნიერებასთან ერთად. აი ამ ხრივ მინდა ჩემი პროექტი განვახორციელო ამ მედია წიგნიერების კომპეტენციის განხრით და მე მგონი საინტერესო გამოვა. უბრალოდ მე მაინტერესებდა ეს ერთი და იგივე კლასები რომ ყავს შეიძლებოდა თუ არა სხვადასხვა თემებზე გამეშალა და უკვე გასაგებია. ანუ რაოდენობა შეზღუდული არ არის ჯგუფების რამდენი არა. კარგი, დიდი მადლობა. კარგი, წარმატებები მადლობა. მადლობა, თქვენც ასევე. ყველას გისურვებ წარმატებებს. ნამდვილად ყველას წარმატებები. ну მაშინ თუ მეტი კითხვა აღარ აქვს, თქვენ დღევანდელი შეხვედრა დავამთავრებთ. კითხვა არის, ერთი კითხვა მოწერილი, ანუ ყველა მოსწავლის ჩართვა აუცილებელიო პროექტში თუ ნაკრები შეიძლება იყოსო. არა, ეს არის თქვენი გადასაწყვეტი. გსურთ ყველა ჩართეთ. გსურთ არჩიეთ. გსურთ არც კონკურსი მოაწყეთ და იმის მიხედვით შეარჩიეთ. თქვენ როგორც გინდათ, თქვენ როგორც ჩათვლით რომ შედეგზე უფრო კარგად გახვალთ მთელ კლასთან, ჯგუფთან, 5-თან, 10-თან, თქვენ გადაწყვიტეთ. ანუ მე ერთადერთი რაც თქვენ შემოგთავაზეთ ეს არის კლასის თემა, დანარჩენი დაგეგმა, აქტივობა, მიმდინარეობა, ყველაფერი არის თქვენი გასაკეთებელი. აქ არანაირი შეზღუდვა არ არის. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ, თუ რაიმე მექნება პრობლემა, გაავარკვევ მოგწერთ, დიდი მადლობა. შემდეგი ონლაინ შეხვედრა ხომ არ არის დაახლოებით რუსა დაგეგმილი, ვთქვათ. შემდეგი ონლაინ შეხვედრა გვაქვს 1 დეკემბერს. 1 დეკემბერს. აჰა. იმედი მაქვს წარმატებული პროექტი იქნება და უფრო გამრავალფეროვნება და გაიზრდება. გაიხარით ქალბატონო ნინო, მეც მაგის იმედი მაქვს. ოცნით ყველას დიდი მადლობა დღეს თქვენთან გაფრთხილებით. მადლობა და წარმატებები ყველას. ნახვამდის. მადლობა. გისურვებთ წარმატებას. კარგად იყავით. დიმიტრი რუსა, დიდი მადლობა. გაიხარეთ. კარგი, ნახვამდის. ამ პროექტის წარმატება. რუსა, მე ამაღები, ჩემო კარგო, მადლობა დიმა, მადლობა რუსა. კარგი. მადლობა ლაო გაკოცებები. მეც ჩემო კარგო. დიმა, დიდი მადლობა. კაი რა მადლობა. კარგი, აბა. გავდივარ, ნახვამდის ყველას. ნახვამდის, კარგად იყავით. გონი ძალიან საინტერესო გამოვიდა. ჯერ გადიან არ გასულა ყველა. ხო. დანში ჩემპიონატი. Maya da geldi. Maya Mustafa Maya. ახლა თუ აქვს Microsoft-ს account პირდაპირ იმით რომ მოვიწვიო უკეთესი არ არის? ხო, ეს შეიძლება.